მოგესალმებით მეგობრებო, მე ერთი რამის თქმა მინდა, როდესაც საფრანგეთში ვცხოვრობდი, იქ სხვათა შორის მინახია, რომ სამხედრო თვითმფრინავები წვნა და ვარჯიში იყო. მთელ საფრანგეთში არა, მაგრამ ტრუაში, ორლეანთან მინახია, ეტყობა აეროპორტები იყო სამხედრო ახლოს. მაგრამ უკვე წელიწადზე მეტია ვცხოვრობ აგერ ბრიუსელში, ბელგიაში და მე არ მინახია აქ სამხედრო თვითმფრინავების, აი გუშინწინეებზე დავინახე. ახლა ეს არც ახალია, არც სიახლეს ვამბობ, არც არაფერს, რომ უკვე გამოფხიზლდა ევროპა და თავის თავდაცვაზე დაიწყო ფიქრი და უკვე დაიწყენ ფურცლების დარიგება თავის მოქალაქეებზე, თავდაცვის შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს გავაკეთე შესავალი და ახლა რა მინდა რომ ვთქვა, დღეს მქონდა ძალიან საინტერესო ადამიანებთან შეხვედრა, ბელგიელებთან, რა თქმა უნდა. და მათ მითხრენ ასეთი რამ და უკვე გააჟღერენ და ეს ისედაც მქონდა, მაგრამ დღეს თვითონ ბელგიელებმა მითხრენ, რომ ყველა ის ადამიანი, რომელსაც ჯერ კიდევ უყვარს პუტინი, რომელიც ჯერ კიდევ აძლევს რუსებს მხარდაჭერას, რუსეთს მხარდაჭერას უკრაინასთან ომში და თუნდაც საქართველოსთან ომში, ისინი დაექვემდებარებიან დეპორტს და ეს პროცესი უკვე დაწყებულია და ასევე მითხრა, რომ არა მარტო რუსი დაექვემდებარება ამას, არამედ დაექვემდებარება ქართველი, იქნებ ეგ მოზამბიკელი, თუ სომეხი, თუ ვინ. რა მნიშვნელობა აქვს, ისინი უკვე ამას სერიოზულად უდგებიან, ამიტომ მე მინდა მოგმართოთ ქართველებო, რომლებიც ცხოვრობთ ემიგრაციაში, არა აქვს ამას მნიშვნელობა საფრანგეთი იქნება ეს პოლონეთი თუ თუ ჰოლანდია თუ ბელგია, რომლებიც ცხოვრობთ ახლა მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მე მტრად განმიხვილავთ, მიუხედავად ამისა მე თქვენ ყველანი მიყვარხართ და ყველანი მეწოდებით აი ამნაირ დღისთვის და გეუნებით დაწყებული აქვთ შესწავლა უკვე ყველა იმ იმიგრანტის, რომელიც არ უფასებს ევროპას, რომელმაც დაასახლა, სამუშაო მისცა, განათლება მისცა, რავი, ჯანმრთელობა მისცა, რა ვიცი, ყველაფერი მისცა და მაინც პუტინი, რუსეთი და ბიძინა უყვართ და იგინებიან, რომ ევროპა თურმე პიდარასტები არიან. იმათი დეპორტი დაიწყება ძალიან მალე და მერე არ თქვათ, რომ დამთარსა გოგიამო. აი გაფრთხილებთ. კიდევ ერთხელ გაფრთხილებთ. მე თქვენ მიყვარხართ, იმიტომ რომ თქვენ ქართველები ხართ და არ მემეტებით. იცოდეთ, ყველა ჩამოგიდლიან მოქალაქეობა ვისაც აგავთ, იმგესაც ჩამოგართმევენ მოქალაქეობას და გაგიშვებენ ბიძინასთან სასიამოვნოდ. ამიტომ დაიწყეთ დღესვე, თუ რამე Facebook-ზე მისი მხარდაჭერი განცხადებები გაქვთ, თუ რამეს აკეთებთ მისი მხარდაჭერისათვის, ჭკვიანად იყავით. გაფრთხილებთ. ყველას გაგიკეთებენ დეპორტს. მადლობთ ყურადღებისა. ვინც გამიგონებთ და დამიფასებთ, ხო კაი. ვინც არა და რომ მეკეთებათ პატრონი, მერე გამიხსენეთ.